მაღალმასშტაბიან პროექტში, როგორიც არის ფიგურები ჯიქიაზე, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ შერჩეულ იქნას მაღალხარისხიანი ლიფტი. ჩვენმა კომპანიამ Შპს ICE-იმ, როგორც Otis-ის ოფიციალურმა და ექსკლუზივურმა დისტრიბუტორმა საქართველოში, შეარჩია Otis-ის ინოვაციური მოდელი Gen 2. მოცემულ პროექტში ჩვენ წარმოდგენილი გვექნება ორი ერთეული 1600 კილოგრამიანი სახანძრო ლიფტი და ორი ერთეული 1000 კილოგრამიანი სამგზავრო ლიფტი, რომელთა სიჩქარე იქნება 2.5 მეტრ წამი. მოცემული მოდელის ტექნოლოგიური უპირატესობები მდგომარეობს შემდეგში, რომ ძირითადად ბაზარზე არსებული მოდელები სარგებლობენ ტროსებით, ხოლო Otis-ის მოდელი დაფუძნებულია ღვედურ სისტემაზე, რაც გამორიცხავს შახტაში ხმაურს. სწორი ექსპლუატაციის პირობებში ღვედებს სამჯერ მეტი ექსპლუატაციის ვადა აქვს ტროსებთან მიმართებაში, რაც დაახლოებით 20-25 წელს შეადგენს. Gen 2 მოდელი აღჭურვილია ელექტრონული სისტემით, ეგრეთ წოდებული პულსით, რომელიც უზრუნველყოფს მუდმივ ანალიზს ღვედების მუშაობისა და ცვეთის, რაც გარანტორია მეტი უსაფრთხოების. ღვედები არ საჭიროებს დაზეთვას, რაც გამორიცხავს ზეთით გამოწვეულ უსიამოვნო სუნს შახტაში. ამ მხრივ კი ტექნოლოგია ეკომეგობრულია. Შპს ICE-ისთვის მნიშვნელოვანია თანამშრომლობა ისეთ კომპანიასთან, დეველოპერთან, როგორიც არის ფიგურები, რომელიც მნიშვნელოვან ყურადღებას აქცევს ხარისხს და უსაფრთხოებას.